აინტერესებთ ღირს თუ არა ვიღაცისგან ფიტნეს რჩევების მიღება, მაშინ მომისმენთ გასაგები რომ ყველაზე წარმოსადეგი სხეული არ მოხსნი მისთვის რომ ამაზე ვსაუბრობთ, მაგრამ მესმის ეს თემები. ხო და მოდი დავიწყოთ. ვინმე თუ სადმე რომელიმე წინადადებაში ჩაგიკვეხებთ მეტაბოლიზმის დაჩქარებას ან შენელებას, საპირისპირო მხარეს გაიქეცით. იმიტომ რომ უბრალოდ ძალიან ფენსი და ესეთ სიტყვებს, მეცნიერულ სიტყვებს იყენებენ იმისთვის, რომ წარმოედგინონ შეგიძლიათ რომ რაღაცა ისმით რეალურად. სად არის მეტაბოლიზმი? მაჩვენი ჩემ ორგანიზმში სადაა მეტაბოლიზმი. როგორ აჩქარებ, როგორ ანელებ, სად იწყება, სად თავდება, რა შედეგები მოყვება, რამდენად ჩქარა, რამდენად ნელა. ვაფშე არაფრის აზრზე არ არის. შეიძლება იყვნენ და უბრალოდ გავლენა უნდა რომ თქვენზე მოახდინო. მეტაბოლიზმი არაფერ შუაში არაა, უბრალოდ ცოტას მოძრავ და ბევრს ხედქავ. გაინტერესებთ მე რატო ვარ ეგრე? იმიტომ რომ ცოტას მოძრავ და ბევრს ხედქავდი. წარსულში, ეხა კლების ამბავზე ვარ, მაგრამ ჩემზე არ ვლაპარაკობთ ეხა. მოკლედ, თუ გინდათ რომ წონაში დაიკლოთ, თქვენს ორგანიზმს მიეცით ის რაღაცეები, ის ნივთიერებები, რაც სჭირდება, ნორმალურად ცილა, ცოტა ცხიმიც, რამდენიც გჭირდებათ, ნახშირწყლები, რომ ენერგია გქონდეთ და უბრალოდ იყავით კალორიულ დეფიციტში, ანუ ხარჯეთ უფრო მეტი ენერგია ვიდრე იღებთ და გრძელვადიანი პერიოდის განმავლობაში თქვენი ორგანიზმი უბრალოდ სხვა გზა არ ექნება, დაიწყებს ცხიმის წვას ენერგიისთვის და დაიწყებთ კლებას. ეგრე ხდება. გასაგებია რომ შეიძლება რთული გასაკეთებელი იყოს, მაგრამ რთული გასაგები ნამდვილად არ არის.